არა რა კაცო, სასწაულები ხდება, სასწაულები კაცო, ჰა? რას არ გაიგებ ამ გაზეთებიდან, ჰა? ნამდვილად მეორე მოსვლა არა, მეორეც მოსვლა არა გცდება, ჰა? გაიღო. მეტეორი გვეცემა, ჩქარაშე ჭაბო, ვერ ვასრებ თუ რაფერა ჩვენი საქმე. ჰა? ა სიტყვა სიტყვით წაგიკითხავ ჩემო ბატონო, თუ გაინტერესებს. მოგე იწვევს კუჭის, ნაწლავების, ნაღვლის, ბუშტის ანთება გაღიზიანებას. აბა ჩემო ბატონო. რაიო, რაო, რა იწვევს ახლა? შაურმაო, შაურმაო. ყვილი იქნება გაზო, 1000 სულელს წერენ მაღაზიებში. კი ბატონო, მაგრამ ეს რომ მართალია, ნამდვილად ასე წერენ ახლა გაზეთებში აკე. აი ბიჭი, მაგი რომ მართალი იყოს. ნახევარი საქართველოს ტარი უნდა იყოს ახლა. მერე კიდევაც იხოცებიან ჩემო ბატონო, არ იხოცებიან. გუშინ ერთი მეზობელი გარდა მეცვალა. გუშინ წინ მეორე მეზობელი. აბა, იხოცებიან. და სხვაგან წაიგითხე ეს გაზეთი, არ შეიძლება აღარ დამიჯექიდან და დამადეკი თავს და კიდე უკაცრავად ჩემო ბატონო, მაპატიე. ისე გემრიელია, ხო? კი, ძალიან. ხარე ბევრი კეჩუპით უხახოთ, ხო? კარგი. რა იცი შენ? მასეთ ფამ მეცხონ. ძალიან მიყვარდა ჩემო ბატონო, ძალიან. სანამ არ მომწამლა და სავადმყოფოში არ მიკრეს თავი. ღორის ხორცით არის თუ ქათმის? შერეულია ბატონო. აუ, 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 აუ. ეგ უარეს, ფლად უარეს ჩემო. რა არის უარეს ბატონო? აი, ჩემი ბიძა მოკლასაც ოდავი მაგან ჩემი ბიძა. რა, შერეულ მაგაულ. ო! მაბა, მაგას ჭამდა შერეულ შაურმას და პეკინზე მანქანა დაეჯახა იგი, რა ბა? აჰ, ვღედავ, შაურმას კი არა. მანქანას მოუკლია საწყალი. არ ჯერა და ნუ ჯერა. მე მითხვამს და შენ კიდე დაიჯერე კიდე არა. აი ცხრის შაურმა რო იყოს, ცხრის შაურმა. მოკლეთ აი. ماشي სუსხვა. ცხრის რატო ვითომ რა რა? რატო და მომისმინე? აბა ახლა შენ თუ შეგიძლია თქვი. მე. თქვი, თქვი. მე. არა, არა. ეგრე არა. უფრო კარგად. მე. ასე. მე ე სუსხვა ადამიანი ხარ ახლა. სუსხვა ადამიანი. ჩემო ბატონო, ისა ხორცი ახალია თუ იცი? არ ვიცი ბატონო, არაწერია ზედ, ახალია თუ ძველია, რა ვიცი მე. არა, გემოთი ვერ გძნობ, გემოთი, აი რო ჩაკმიჩე ვერი გძენი, ჰა? აჰა, გამომარტივდა შეგიძლიათ. გასინდეთ და ნახავთ. არა, ჩემო ბატონო, ახლა მე ბათხოვარი კი არა ვარ, ჩემო ბატონო, არა. თუ მიგიდი ერთსაც კი გამსინჯავ, ჩემო ბატონო. თუ მიგიდი ერთსაც. ვიცადე ერთი თუ. აგა შენა ერთლა, ჰა? А батоно. Мирти. Диди мадлоба, чево батоно. Уй ме деда. Диди мадлоба, генаса. Да кай хорцია კაცო, რა кай. აი ეს არის ნატურალური პროდუქტი. კარგი.
Atrod. Rashvebi katso. Rashvebi amasov katso. Tsveniya do sov katso. Tsveni roa ki vkheda, mara ranairi tsveniya, visi gamoshvebulia, ra ari katso, rasa, mara auna itsode katso. Havitsi teli tsqoreba amaso da jer ar mouklivar. Roar mouklikhar, amashia sakme, ertkhel ikneba moklas katso. Me var amis ubadlo specialisti. Laboratoriaში ვმუშაობდი და ვიცი კაცო ეს კარგია, ცუდია. ბიჭო, სარდაფში რო ასხამენ, თუ იცი შენ ამას? აბა, ვანაში პირდაპირ. სარდაფში, ბინძურ ვანაში. მოიცე, გავსინჯავ ახლა და გეტყვი რაც არის. არ უნდა იყოს კარგი. მაგაც მოვა.